საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის განცხადება 2013 წლის 11 ივლისს სრულიად საქართველოს 60 კულო ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა მიიღო დადგენილება, რომლითაც პასუხი გაეცა ყველა იმ სავარაუდო შეკითხვასა და გამოწვევას, რომლებიც გაჩნდა ეკლესიის წინაშე რელიგიური ორგანიზაციების სტატუსთან და სხვა საკითხებთან დაკავშირებით. სინოდის განჩინება იმავე დღეს წარედგინა საზოგადოებას. ამასთანავე მაშინვე მკაფიოდ ითქვა, რომ სინოდის ხდომამ დადგენილება მიიღო ერთხმად და მღვდელმთავრებს შორის ამ საკითხზე აზრთა სხვადასხვაობა არ ყოფილა. მიუხედავად ამისა, სხვადასხვა სახის მედია საშუალებაში არაერთხელ გამოქვეყნდა არარეალური, ფაქტების გამყალბებელი და აშკარად ცილისმწამებლური მასალები, რომელთა მიხედვით თითქოს მღვდელმთავართა ნაწილი დაუპირისპირდა კათოლიკოს პატრიარქს და თავისი პოზიციით უღალატა პატრიარქსა და სამშობლოს. ამ ცილისწამებათა პასუხად 2011 წლის 24 ივლისს საქართველოს საპატრიარქომ გაავრცელა განცხადება, რომლითაც მკაფიოდ მიუთითა, რომ სინოდის ხდომასთან დაკავშირებით გამოქვეყნებული მსგავსი მასალები არასახავდა რეალობას. მიუხედავად ამისა, ცილისმწამებლური მასალების გამოქვეყნება კვლავ გაგრძელდა, რაც გვაფიქრებინებს, რომ საქმე გვაქვს დაგეგმილ ანტიეკლესიურ კამპანიასთან, რომელიც წარიმართება ეკლესიის, კათოლიკოს პატრიარქის, წმინდა სინოდისა და სამშობლოს გულშემატკივრობის ნიღბით. რეალურად კი მისი მიზანია ეკლესიის დისკრედიტაცია, მღვდელმთავართა ურთიერთ დაპირისპირება და ამით ცილისმწამებლური კამპანიის ორგანიზატორთა ქვენა მიზნების მიღწევა. ისმის კითხვა, ვის ჭირდება ეს? კიდევ ერთხელ მკაფიოდ ვაცხადებთ. სინოდის 2011 წლის 11 ივლისის ხდომაზე მღვდელმთავართა შორის აზრთა სხვაობას ადგილი ჰქონდა მხოლოდ უმნიშვნელო პროცედურულ საკითხზე. მოესმინა თუ არა სინოდს საგანგებოდ მოწვეულ სამართალმცოდნეთათვის. უმრავლესობა მხარი დაუჭირა მოსმენის შესახებ წინადადებას. ამ გადაწყვეტილების საფუძველზე სინოდმა მოუსმინა ხდომაზე მოწვეულ ყველა სპეციალისტს. ამის შემდეგ საერო პირებმა, მოწვეულმა სპეციალისტებმა დატოვეს დარბაზი და მღვდელმთავრებმა მსჯელობის შემდეგ ერთხმად მიიღეს ის განჩინება, რომელსაც იმავე დღეს გაეცნო საზოგადოება. კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, სინოდის ხდომაზე არ ყოფილა აზრთა სხვადასხვაობა, არამედ იყო ერთსულოვნება. ხოლო მათ, ვინც პირდაპირ ან არაპირდაპირ მონაწილეობს ეკლესიისა და მღვდელმთავრების წინააღმდეგ დაგეგმილ ცილისმწამებლურ კამპანიაში, შევახსენებთ, რომ ღვთისმცნების არა ცილისწამო მოყვასა შენსა წამებითაც როითა, დარღვევა უმძიმესი ცოდვაა. და მამაშვილურად შევაგონებთ მათ, დროულად შეინანონ და შეწყვიტონ ამ კამპანიაში მონაწილეობა. შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, საქართველოს 60 კულო ეკლესიის სულიერ შვილებს გაძლევთ ლოცვაკურთხევას. ყოველგვარი კამათი წმინდა სინოდის მიერ მიღებული გადაწყვეტილების ირგვლივ უნდა შეწყდეს და ყოველი ადამიანი, ვისთვისაც ძვირფასია საეკლესიო ერთობა, უნდა გაემიჯნოს მღვდელმთავრებისა და ეკლესიის დისკრედიტაციისკენ მიმართულ ცილისმწამებლურ კამპანიას. გამოვთქვამთ იმეც, რომ ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანი სრული პასუხისმგებლობით მოეკიდება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვაკურთხევას და საქართველოს 60 კულო ეკლესიის წმინდა სინოდის დადგენილებებს. წინააღმდეგ შემთხვევაში მსგავსი საქციელი სიკეთეს არ მოუტანს ჩვენს ქვეყანას. ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, 2011 წლის 5 ოქტომბერი. პროკურორები არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების საკითხზე ტრენინგს გადიან. სწავლება იუსტიციის სასწავლო ცენტრში დღეს დაიწყო. მონაწილეები არასრულწლოვანებთან მუშაობის საკითხებს და მათი დაკითხვის სპეციფიკას გაეცნობიან, რაც საშუალებას მისცემ დაიცვან ბავშვთა და მოზარდთა ინტერესები გამოძიებისას. ტრენინგი იუსტიციის სასწავლო ცენტრის, გაეროს ბავშვთა ფონდისა და ნიდერლანდების სამეფოს მხარდაჭერით მიმდინარეობს. სულ სწავლება საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან შერჩეული 50 პროკურორი გადის. არასრულწლოვანთა მართლმსაჯულება წარმოადგენს ძალიან მნიშვნელოვან სფეროს საქართველოს პროკურატურისათვის. ამ კუთხით გავიარეთ ინტენსიური მომზადება, ინტენსიური სასწავლო კურსები. შესაბამისად, მომავალი მსგავსი ტრენინგებისათვის მზად ვართ, როგორც ჩასატარებლად, ასევე ზოგადად ამ კუთხით მუშაობისათვის. ფინანსთა სამინისტროში საქართველოს უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტებისთვის სამინისტროს აკადემიის ახალი ვებგვერდის პრეზენტაცია გაიმართა. სტუდენტები იმ სერვისს გაეცნენ, რომელიც მათ სამომავლოდ აკადემიის სასწავლო კურსებსა და სამინისტროს სისტემაში სტაჟირების პროცესის გავლაში დაეხმარებათ. აკადემიის ახალი ვებგვერდი ასევე მსურველებს საშუალებას აძლევს სასურველი სასწავლო პროგრამის შესარჩევად რეგისტრაცია ელექტრონულ რეჟიმში გაიარონ. საიტზე მოქმედებს კარიერის განვითარების და დასაქმების ცენტრიც, რომელიც სერტიფიცირებული და წარმატებული მსმენელების დასაქმებასა და კარიერის სამომავლო განვითარებაზეა ორიენტირებული. აბსოლუტურად ყველა სერვისი, რომელიც თავაზობს აკადემია მოხმარებელს, არის განატანილი ელექტრონულ სივრცეში. დღეიდან ჩვენ მოხმარებლებს შეუძლიათ მიიღონ ნებისმიერი ინფორმაცია აკადემიის ფუნქციონირების შესახებ საიტის მეშვეობით და ასევე მიიღოს უამრავი სერვისი.
ამ სერვისის შექმნის საჭიროება სწორედ საზოგადოების ერთგვარ დაკვეთას წარმოადგენს, იმდენად რამდენადაც ძირითადად ვებგვერდების უმრავლესობა არის მთლიანად ინფორმაციული, ინფორმაციის მატარებელი. გადავწყვიტეთ, რომ ეს ყოფილიყო მაქსიმალურად მოქმედი, მაქსიმალურად კომფორტული მოხმარებლისათვის და შესაძლებელი ყოფილიყო სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობების განხორციელება ონლაინ სივრცეში. მნიშვნელოვანია სტუდენტებისთვის სრული ინფორმაცია, ამჯერად ინფორმაცია მივიღეთ ამ საიტის შესახებ. ეს უკეთ რაც პრო მეტი ინფორმაცია იქნება ამ საიტის სტუდენტებს მით უკეთესია ჩვენთვის და როგორც მოგახსენეს, იმ კიდე მრავალი ახალი სიახლეები დაიდება ამ საიტზე, შეგვეძლება რეგისტრაციის და მრავალი ღონისძიებების შესახებ ინფორმაციის მიღება. სოციალური მომსახურების სააგენტო ბენეფიციარებისთვის სმენის აპარატების დარიგება დაიწყო. ამ პროცესს კი სმენის ბაზაზე სააგენტოს დირექტორი ირაკლი ნადარეიშვილი დაესწრო. სულ 2011 წლის განმავლობაში სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 1500-მდე სმენა დაქვეითებულ პაციენტს ანალოგური და ციფრული აპარატები გადაეცემათ. აღნიშნული აპარატების შესყიდვაზე ბიუჯეტიდან უკვე გამოიყო 450,000 ლარი. ეს არის ერთ-ერთი სოციალური პროგრამა, რომელსაც სოციალური მომსახურების სააგენტო ახორციელებს. ამ შემთხვევაში იგი მოიცავს დამხმარე საშუალებებით უზრუნველყოფას საქართველოს მოქალაქეების. დაახლოებით 450,000 ლარი გამოიყო ბიუჯეტიდან ამ პროგრამის დასაფინანსებლად წელს. ბუნებრივია, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს პროგრამა მომავალშიც გაგრძელდება. შევამჩნიეს სმენის დაქვეითება და რადგან სოციალურ დახმარებაში ვიყავი დაზღვეული და აი ამის ამიტომ მივმართე სააგენტოს სოციალური დახმარების და საბუთები გამომაგზავნეს, მიმატანინეს და აი ასე აღმოჩნდა და უღრმეს მადლობას მოახსენებ. კომპანია ნაჭარმაგები პირველი ორგანიზაცია გახდა, რომელიც საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოებასთან ერთად საქველმოქმედო პროექტს განახორციელებს. შეთანხმება ორგანიზაციების პრეზიდენტებმა დღეს ოფიციალურად გააფორმეს. ნაჭარმაგების მიერ ჩამოსხმული სამეფო წყლის ყოველი გაყიდული ბოთლიდან 2/3 საქართველოს წითელი ჯვრის ორგანიზაციას გადაერიცხება. შეთანხმების გაფორმება კომპანია ნაჭარმაგების პრეზენტაციაზე მოხდა. ნაჭარმაგების ქარხანა კარალეთში მდებარეობს. აქ უკვე 30 ადამიანია დასაქმებული, მაგრამ 6 სამხრეთ ოსეთის ტერიტორიიდან იძულებით გადაადგილებული პირია. კომპანიის პრეზენტაციას შიდა ქართლის ადმინისტრაციასთან და წითელი ჯვრის წარმომადგენლობასთან ერთად სამთავისისა და გორის მიტროპოლიტი ანდრია ესწრებოდა. ეს ტერიტორია და მიმდებარე ტერიტორიები იყო ნაჭარმაგები თვითონ მოგესალმებით ისტორიული სიტყვა. დავით აღმაშენებლის პერიოდიდან იყო მეფეთა საზაფხულო რეზიდენცია და ერთ-ერთი ამ წყაროთაგან წარმოადგენს ჩვენი წყარო, რომელზეც აშენდა ეს ქარხანა. მე ვთხოვ ბიზნესმენებს, საქართველოს სხვადასხვა ორგანიზაციის წარმომადგენლებს, რომ გაიმეორონ ეს მაგალითი და საქართველოს წელ ჯვარს გაუწიონ ღირსეული პარტნიორობა. ამ საწარმოოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი მისი მოქმედებისა და ფუნქციონირებისა იქნება ქველმოქმედება. გამიზნული მოსახლეობისათვის, მოსახლეობის იმ ნაწილებისათვის, რომელსაც დღეს ჭირდება დახმარება. გამოჩენილ ქართველ არქეოლოგს ვახტანგ ჯაფარიძეს დღეს 100 წელი შეუსრულდებოდა. იუბილისადმი მიძღვნილს ხდომას საქართველოს ეროვნულმა მუზეუმმა უმასპინძლა. ღონისძიება დავით ლორკიფანიძემ ფილმის ჩვენებით გახსნა. არქეოლოგის მიღწევებსა და აღმოჩენებზე კი მოწვეულმა სტუმრებმა ისაუბრეს. ვახტანგ ჯაფარიძის სახელს დმანისის ცნობილი ექსპედიცია და პირველყოფილი ადამიანის ქვედა ყბის აღმოჩენა უკავშირდება. მეცნიერი 1993 წელს, 83 წლის ასაკში გარდაიცვალა. ბატონი ვახტანგი მჭიდროდ იყო დაკავშირებული საქართველოს ისტორიასა და არქეოლოგიასთან. ძალიან დიდხანს მუშაობდა მუზეუმში, მუშაობდა არქეოლოგიურ კვლევის ცენტრში. მისი ალბათ მთავარი საქმიანობა დმანისთან არის დაკავშირებული და მე ბედნიერება მქონდა მასთან ერთად მემუშავა და ბედნიერება მქონდა იმისა, რომ სწორედ ერთ დროს ყოფილიყავით იმ დიდი აღმოჩენების მონაწილე, რომელმაც შეცვალა ჩვენი წარმოდგენები ევოლუციის შესახებ. პირადად მომხიბლავი პიროვნება იყო კაცრი, პედანტი თავისი კვლევებში, მაგრამ ამავე დროს საკმაოდ კეთილი შობილი და ურთიერთობებში უაღრესად მნიშვნელოვანი პიროვნება.
9 ოქტომბრიდან საქართველოს კულტურის სამინისტრო თბილისის სახელმწიფო საკონცერტო დარბაზთან ერთად ახალ პროექტს სახელწოდებით ქართული ხელოვნების საღამოებს იწყებს. პროექტის ფარგლებში ოქტომბრიდან მაისის ჩათვლით ყოველი კვირის ბოლოს თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის საბალეტო დასისა და ქართული ფოლკლორის საღამოები გაიმართება. კონცერტში მონაწილეობა სიმღერისა და ცეკვის სხვადასხვა სახელმწიფო ანსამბლები მიიღებენ. Идея ამ პროექტის ის იყო, რომ მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ ქართული ხალხური კოლექტივების პოპულარიზაციას და საშუალება მივცეთ მათ უფრო ხშირად კონდოთ წარმოდგენები დიდ საკონცერტო დარბაზში და ამით ჩვენ ადგილობრივ მსმენელსაც და მაყურებელსაც გაახარებენ. მონაწილეობას იღებენ საუკეთესო შემოქმედებითი დასები ქართული კულტურის, როგორც არის საბალეტო დასი ქალბატონი ნინო ანანიაშვილის ხელმძღვანელობით, ანსამბლები რუსთავი, სუხიშვილები, ერისიონი, ინდივიდუალური არტისტები, როგორც არიან ბატონ ნიაზ დიასამიძე, ჩვენი ზაზა კორინთელი, ზუმბა, ეროვნული ფოლკლორის ცენტრი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ერთი მხრივ ძალიან კარგი არის იმ ზარდი ინტერესის დაკმაყოფილებისთვის, რომელიც ჩვენ თანამოქალაქეებს გააჩნია და მეორედ აუცილებელი არის ასევე მზარდი ტურისტული ნაკადის ინტერესის დასამაყოფილებლად.